ქართველო, ჩვეულებრივო ქართველო, რომელიც კვირაში 6 დღე 24 საათი მუშაობ იმისთვის, რომ თვის ბოლოს 1000-1200 ლარი მიიტანო სახლში და ამ კომუნალურ სესხებს, ვალდებულებებს, ყველაფერს გავუმკლავდე ამ კოლოსალური აუტანელი შრომით. გთხოვ, ნუ შეხედავ ბოლო თვეების განმავლობაში მიმდინარე პროცესებს ისე, როგორც თითქოს ეს იყოს რამე თურქული სერიალი. ეს მოპარული ასეულობით მილიონები, ეს ნაძარცვი, ეს ფალსიფიცირებული ქარხნები და ფაბრიკები, რომლებიც ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს აღმოაჩნდათ, ეს ყველაფერი არის თქვენთვის მოპარული, თქვენი ოჯახის კეთილდღეობის რესურსი, რომელიც მათ ჩაიჯიბეს, თქვენი შვილების მომავალი, რომელიც მათ მოიპარეს. ამიტომ ამას არ უნდა სეირის თვალსაზრისით, სეირის ხასიათის მიცემა. უნდა მოხვიდეთ ყველანი 4 ოქტომბერს, რათა თქვენ დაუყენოთ განაჩენი, სამართლიანი განაჩენი ივანიშვილს და მის გარემოცვას. ისინი ერთმანეთში მოგვარდებიან, ამ ნაძარცვს გადაინაწილებენ, ვიღაც სხვას დანიშნავენ, თქვენ ერთი წამით მაინც ვიც გონია, რომ რომელიმე ის ფალსიფიცირებული ქარხანა, ფაბრიკა თუ ის ნაკადი ფულის, რომელიც მათ შექმნეს, შეწყდება, აღარ იარსებებს, არა. შეიცვლება სახელები და გვარები და კვლავ გააგრძელებენ თქვენი მომავლის მოპარვას. ამიტომ ყველანი 4 ოქტომბერს, ყველანი რუსთაველზე თქვენ უნდა გამოიტანოთ ის ერთი და საბოლოო განაჩენი, რომელიც დაასრულებს ამას ყველაფერს. წარმატება საქართველოს!.